საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა Pirveli გაგაცნობთ. მინისტრების სავარძლებს ჯერჯერობით ისევ ინარჩუნებენ ქართული ოცნების შეხვედრიდან გამოსული დეპუტატები აცხადებენ, რომ დღეს მთავრობის რომელიმე წევრის ან პრემიერ-მინისტრის გადადგომის შესახებ საკითხები არ განუხილავთ. ოცნების წარმომადგენლების განცხადებით 3 საათის განმავლობაში მხოლოდ UNICEF-ის პროგრამაზე მსჯელობდნენ. მთელი დღის განმავლობაში კი ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ პოლიცსაბჭოს სხდომაზე მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებზეც უნდა ემსჯელოთ. არ შემდგარ სამთავრობო ცვლილებებზე და ოცნებაში გამართულ შეხვედრაზე ანა ხალაია ისაუბრებს. სამთავრობო ცვლილებები არ იგეგმება და საუბარი შეეხო მხოლოდ გაეროს ეგიდით ჩატარებულ UNICEF-ის კვლევას. ეს იყო იმ განცხადებების შინაარსი, რომელსაც მმართველი გუნდის წარმომადგენლები აკეთებდნენ პარტია ქართულ ოცნებაში 3 საათიანი შეხვედრის დასრულების შემდეგ. მათი მხრიდან არ დადასტურდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს შესაძლოა ოცნება სამთავრობო ცვლილებები განეხორციელებინა. იყო საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა პოსტი დაეტოვებინა პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს და ასევე შეცვლილი იყო რამდენიმე მინისტრი მინისტრთა კაბინეტში, როგორც გაირკვა 3 საათის განმავლობაში, როგორც პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, ასევე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობა და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც მხოლოდ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებსა და UNICEF-ის კვლევაზე საუბრობდნენ. რას ამბობდა ოცნება აუდიენციის დაწყებამდე და აუდიენციის დასრულების შემდეგ, შეგვიძლია დეტალები უკვე ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. ქართული ოცნების ოფისში გამართული შეხვედრიდან გამოსული საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აცხადებდნენ, რომ სამთავრობო ცვლილებებზე არ უმსჯელიათ. მათი თქმით, რამდენიმე საათიანი შეხვედრა გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ გამოქვეყნებულ მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევა 2017-ს დაეთმო. თუმცა შეხვედრის დაწყებამდე მმართველი გუნდის წევრები აცხადებდნენ, რომ შესაძლოა განიხილონ ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი კალიბრის. ჯანდაცვის მინისტრ სერგეენკოს ამ კომენტარში არ უხსენებია, რომ შეხვედრაზე UNICEF-ის კვლევას განიხილავდნენ. მე არ შემეძლია ახლა გითხრათ შეხვედრაზე განსახილველი საკითხების შესახებ სამწუხაროდ კომენტარის გარეშე. პოტენციურად შეიძლება განხილული იყოს ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი კალიბრის. სერგეენკო იყო მინისტრთა კაბინეტის ერთადერთი წევრი, რომელიც დღეს ოცნების ოფისში ღიად მთავარი შესასვლელიდან შევიდა, თუმცა როგორც ცნობილია, შეკრებას მთავრობის თითქმის ყველა წევრი, პრემიერი და პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი ესწრებოდნენ. გავრცელებული ინფორმაციით, მათ დღეს სამთავრობო ცვლილებებზე უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება. მათ შორის საუბარი გიორგი კვირიკაშვილის შეცვლასაც შეეხებოდა. შეხვედრის დაწყებამდე უმრავლესობის რამდენიმე წევრი ღიად აცხადებდა, რომ ცვლილებების დროა და რიგი მინისტრების შეცვლა საჭიროა. პროცესებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცვლილებების დრო დგება, მაგრამ კონკრეტულად რომელი როგორ რანაირად ამაზე ახლა მე მიმდინარე პროცესებმა ბევრი რამე გააშიშლა და აჩვენა ბევრი ისეთი პრობლემა, რომელიც საჭიროებს გადაწყვეტას და არა თვალის დახუჭას. არ ვიცი ახლა ეს სახელოთ, მაგრამ ისე რომ ცვლილებების საჭირო ამას გვაჩვენებს ალბათ ის სიტუაცია, რომელიც ქვეყანაშია, რადგანაც მოთხოვნა არის საზოგადოებაში ამხელა პროტესტი არის. არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მე დღეს დილით ჩამოვედი, ამიტომ არ ვიცი. მე ჯერ ერთი ვთვლი, რომ კრიზისი არ არის, პირდაპირ მინდა განვაცხადო, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნარატივი, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფებისა და ზოგიერთი საინფორმაციო საშუალების ნარატივი კრიზისთან დაკავშირებით და მიმაჩნია, რომ აი ესეთ სახელისუფლებო კრიზისთან ჩვენს საქმე არ გვაქვს. 3 საათიანი შეხვედრის დასრულების შემდეგ კი დეპუტატებმა მოულოდნელი განცხადებები გააკეთეს. კატეგორიულად უარყვეს, რომ განიხილავდნენ სამთავრობო ცვლილებებს და ყველა ერთხმად ამბობდა, რომ საუბარი შეეხებოდა UNICEF-ის მიერ დღეს გამოქვეყნებულ კვლევას. უმრავლესობის სხდომაზე ჩვენ განვიხილეთ ყველა მიმდინარე საკითხი და მოვლენები, რომელიც ბოლო პერიოდში ვითარდებოდა ქვეყანაში, განვიხილეთ გაეროს ეგიდით ჩატარებული კვლევის შედეგები მოსახლეობის კეთილდღეობის შესახებ. რაც შეეხება სამთავრობო ცვლილებების საკითხს, ეს არ ყოფილა უმრავლესობის სხდომის დღის წესრიგში განხილვის საგანი. გადაწყვეტილებები, რომელიც იქნება საკანონმდებლო, თუ იქნება საკადრო, თუ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილებები, ჩვენთვის არის მეორეხარისხოვანი და თუ ეს საჭირო გახდება, რა თქმა უნდა, ჩვენ გუნდში არასოდეს არ ყოფილა გადაწყვეტილებებზე მსჯელობის პრობლემა. ცვლილებების საჭიროება შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ ზოგადად ვხედავდით, მაგრამ დღეს არ ვსაუბრობთ ამაზე. ასევე ვისაუბრებ კიდევ ერთხელ გაუნებით იმ საკითხებზე, რაზეც შიგნით გქონდა საუბარი, მე არ მიმაჩნია, რომ ეს იყოს კორექტული. დღევანდელ შეხვედრაზე არ ყოფილა საუბარი სამთავრობო ცვლილებებზე ან მის შესაძლებლობებზე. დღევანდელ
ეს შეხვედრაზე იყო საუბარი UNICEF-ის მონაცემებზე. თუ კი რჩემა რომელმა თანაგუნდელმა თქვა რომ რაიმე ცვლილებების დრო არის, ალბათ უპრიანი იქნება მას კითხოთ. ერთადერთი ვინც ჟურნალისტებთან დაადასტურა რომ სამთავრობო ცვლილებებსაც განიხილავდნენ დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი იყო. არა, იყო შიგადაშიგ წინადადებები წარმოითქვა, მაგრამ მსჯელობა ამ საკითხზე. რა წინადადებებზე იყო საუბარი? შიგადაშიგ იყო ბაზარი გამოთქმული. ფიზინა ძირითადად დაინტერესებული არის ეკონომიკური მაჩვენებლების გაუმჯობესებით. კმაყოფილია ეკონომიკურად? არ არის კმაყოფილი, მე შემიძლია ამ მოთქვათ, იმიტომ რომ ჭარბვალიანობა საკმაოდ მაღალი დონის არის. მედიაში მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი გადადგებოდა. მის შემცვლელად კი ბიძინა ივანიშვილის ფავორიტი მინისტრები გიორგი გახარია და მაია ცქიტიშვილი სახელდებოდნენ. საუბარი იყო აგრეთვე, რომ პოსტს დატოვებდა იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი, ასევე ვიცე-პრემიერი და ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი. სწორედ ხელისუფლების შეცვლის მოთხოვნით ოპოზიციური პარტიების ლიდერები კონსულტაციებს განაგრძობენ. მმართველი გუნდის ოპონენტებს გაერთიანების სურვილი დღევანდელი არჩევმდგარი სამთავრობო ცვლილებების შემდეგ უფრო გაუმღარდათ. რუსთან დუმბაძე გვეტყვის, გაერთიანდება თუ არა ოპოზიცია ხელისუფლების წინააღმდეგ. ეთნა მანამდე გეტყვით, რომ ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ეს იყო მორიგი ტყუილი ხელისუფლების მხრიდან, მათ არ სჯერათ უმრავლესობის წევრების განცხადებების, რომ დღეს თითქოს პოლიცსაბჭოს სხდომაზე სამთავრობო ცვლილებებზე საუბარი არ ყოფილა. მმართველი გუნდის ოპონენტები ირწმუნებიან, რომ დღეს მთავრობა უბრალოდ ვერ შეთანხმდა და ვერ მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილება, რადგან შესაძლოა მინისტრთა კაბინეტის წევრების მხრიდან ყოფილიყო დღეს გარკვეული წინააღმდეგობები და სწორედ ასე ეცადა მთავრობა, რომ სიმართლე დაემალა. ოპონენტების შეფასებით ეს მიუთითებს იმაზე, რომ მმართველ გუნდში არის სერიოზული კრიზისი და სწორედ ასე ცდილობს მთავრობა, რომ ეს კრიზისი დაფაროს, სიცრუე და სასაცილოც კი უწოდეს ოპოზიციაში იმ განცხადებებს, რომლებიც უმრავლესობის წევრებმა სხდომის დასრულების შემდეგ გააკეთეს. ბავშვს აღარ სჯერა არც ერთი ქართული ოცნების წარმომადგენლის და თუ მოძებნით ერთ ადამიანს მაინც, ვინც ამ განცხადებების დაიჯერა, მაშინ როდესაც შეხვედრის დაწყებამდე აბსოლუტურად სხვა განცხადებებს აკეთებდა. ეხლა პრაქტიკულად ადამიანებმა თქვეს, რომ ისინი საუბრობდნენ წყალსაწრეთ მილებზე, პარაპეტებზე, ძველ თბილისში ავარიულ სახლებზე, წარმოვიდგენთ, ის ერთი ადამიანიც ვეღარ მართავს თავისივე გუნდის წევრებსაც. უბრალოდ არიან ძალიან სასოწარკვეთილ პოზაში და შეცდომაზე უშუალოდ. მმართველ გუნდში იმაზე უფრო სერიოზული კრიზისია, სამთავრობო კრიზისია, ვიდრე ეს გარედან ჩანს საზოგადოებრივი წნეხისა და უკმაყოფილების ფონზე, როგორც ჩანს, ფიქრობდნენ, რომ შეეცვალათ მინისტრთა კაბინეტი, მაგრამ იმდენად არეულობა შიგნით, იმდენად გადაუწყვეტელი ვერ გადაწყვიტა, როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილმა თუ როგორ იმოქმედოს, რომ ესეც კი ვერ განახორციელეს. ეს ნიშნავს იმას, რომ სახეზეა სერიოზული პოლიტიკური კრიზისი. კიდევ კაი არ ათქოს, რომ პეპლებზე საუბრობდნენ, რომ ზაფხულში რა პეპლებს დაიჭერდნენ. ამაზე უფრო სასაცილო არაფერი შეიძლება იყოს. ნუ თუ თვითონ ჯერეთ იმ განცხადების, რომ ამით ვინმე რომელიმე მოქალაქე გაამართლებს. თვითონვე საუბრობდნენ იმაზე, რომ სამთავრობო ცვლილებები იქნება. თვითონვე საუბრობდნენ იმაზე, რომ ახალი ესე მთავრობაში იქნება ცვლილებები და გამოვიდნენ და გაეროს კვლევაზე მსჯელობდითო. მე მინდა მოსახლეობას მიმართო. აი ესეთ კომიკურ მთავრობასთან და აი ესეთ კომიკურ ქართულ ოცნებასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ვერ დაალაგდნენ ერთმანეთში და ვერ შეთანხმდნენ. კვირიკაშვილი გაუძალიან და ივანიშვილს, წულუკიანი გაუძალიან და კიდევ ვიღაცას, მაგრამ მათი დრო დამთავრებულია. ეს იყო სირაქლემას ხერხი, ქუჩაში თავის ჩაყოფა, მათ შეეშინდათ მარცხის აღიარების, რომელიც სახეზია და იფიქრეს, რომ რამდენიმე დღე კიდევ გადააგორებენ დაწყებულ ღრმა სოციალურ, პოლიტიკურ და სახელმწიფო კრიზისს. ვერ გაბედა მმართველმა გუნდმა იმის თქმა, რომ მათ სჭირთ ავადმყოფობა და ავადმყოფობას უნდა შველა. ამ პროცესების კვალდაკვალ კი ოპოზიცია ხელისუფლების წინააღმდეგ ერთიანდება. დღეს მორიგი კონსულტაცია გაიმართა ლეიბორისტული პარტიის ოფისში, სადაც საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები შეიკრიბნენ და როგორც გაირკვა, ისინი მასშტაბური საპროტესტო აქციების გამართვას აპირებენ. მათ დასახეს სამოქმედო გეგმა, რომლითაც ისინი ხელისუფლებას აიძულებენ, რომ ჩანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და შეიცვალოს ხელისუფლება, რადგან ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ თუკი სამთავრობო ცვლილებები განხორციელდება, ეს იქნება უბრალოდ კოსმეტიკური ხასიათის და ის რეალურ შედეგს ვერ მოიტანს.
უკვე აღარავისთვის აღარ არის დასამალი, რომ ქვეყანაში არის უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი. უმძიმესი ხალხს უსვამს და არა უბრალოდ პოლიტიკური კრიზისი. აქედან გამომდინარე, ყოველდღიურ რეჟიმში ყველა ოპოზიციური პარტია სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა ფორმატში არის ვალდებული კონდეს ერთმანეთთან კონსულტაცია შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. ჩვენ ვжелობთ ჩვენ სამოქმედო გეგმაზე, გვაქვს ძალიან კონკრეტული ცხადი გეგმა, როგორ უნდა უპასუხოთ იმ სასაცილო განცხადებებს უკვე რაც მთავრობის მხრიდან კეთდება. ეს იქნება ყველა ტიპის მექანიზმი, ყველა პოლიტიკური მექანიზმი, ყველა მშვიდობიანი მექანიზმი დაწყებული საპროტესტო აქციებიდან და გაგრძელებული წინააღმდეგობის მოძრაობით და რაც თავარია, ახალი განრიგი, რომელიც ჭირდება ქვეყანას. ეს არის რეფორმების ახალი ტალღა, რაც აუცილებლად ჭირდება ქვეყანას იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს მარაზმი რაც ხდება ქვეყანაში დამთავრდეს. შევთანხმდით იმ პრინციპებზე, რომ საჭიროა შემუშავდეს მემორანდუმი და დაიწყოს პოლიტიკური პროცესი სახალხო საპროტესტო მოძრაობების ჩათვლით, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყნის განვითარების სტრატეგია და მიაღწიოს იმას, რომ პარლამენტმა თვითდაშლის შემდეგ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები, რადგანაც მარტო მთავრობის შეცვლა არაფრის დიდებით არ გამოიწვევს რეჟიმის საშინაო და საგარეო პოლიტიკის ცვლილებას. როდის გაიმართება გაერთიანებული ოპოზიციის საპროტესტო აქციები, ჯერ თვითონ თავადაც არ იციან, ისინი ჯერ მხოლოდ საუბრობენ და მსჯელობენ რესურსების მოძიებაზე და როგორც ირკვევა ლეიბორისტული პარტიის ოფისში კონსულტაციების შემდეგაც გაგრძელდება. მადლობა პირდაპირ ეთერში რუსტან დუმბაძე საუბრობდა. და რაძარია იუნისეფის კვლევაში, რომელზეც ოცნებაში 3 საათის განმავლობაში მსჯელობდნენ დოკუმენტის მიხედვით საქართველოში ზოგადი სიღარიბის მაჩვენებელი გაზრდილი არის ერთ-ერთ მიზეზად სამხმარებლო ფასების მატებაა დასახელებული. დოკუმენტში ასევე წერია, რომ ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა გაიზარდა, თუმცა მომატებულია სამედიცინო სერვისებზე გაწეული ხარჯებიც. ქვეყნის მთავარ გამოწვევად კი ისევ უმუშევრობა რჩება. იუნისეფის მიერ ჩატარებული კვლევა ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ მდგომარეობას ასახავს. კვლევის მიხედვით მოსახლეობის შემოსავლები გაზრდილია, თუმცა სამხმარებლო პროდუქტებზე ფასების მატების გამო სიღარიბის მაჩვენებელი 2015 წელთან შედარებით 2017 წელს საგრძნობლად გაიზარდა. მაშინ, როდესაც მოსახლეობის სიღარიბის მაჩვენებელი 2015 წელს 2.1%-ს არ აღემატებოდა, 2017 წელს 5% შეადგინა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა გამოკვეთილი ბავშვების სოციალურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. კვლევის მიხედვით, რომ საქართველოში მცხოვრები ყოველი მეხუთე ბავშვი სიღარიბის ზღვარს მიღმაა, ყოველი მეექვსე კი საარსებო მინიმუმზე ნაკლებს მოიხმარს. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ მიღებული შედეგები ლოგიკურია, ვინაიდან საქართველოს სოციალური დაცვის სისტემა არსებულ გამოწვევებს ვერ პასუხობს. სიღარიბის მაჩვენებლები ბოლო 2 წლის განმავლობაში არის გაუარესებული, თუმცა მოსახლეობის აღქმა სიღარიბის არის გაუმჯობესებული, ვინაიდანაც მოხდა შემოსავლების რეალური ზრდა. მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობაში გაზრდილი არის ხარჯები ჯანდაცვაზე, ამის მიუხედავად უფრო ცოტა ოჯახი ასახელებს ფინანსურ ბარიერებს, როგორც პრობლემას, როგორც ჩანს საყოველთაო პროგრამამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. ის რომ ქვეყნის მთავარ გამოწვევად კვლავ სიღარიბე და მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა რჩება, არ უარყოფენ მმართველ გუნდში. თუმცა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ 2013 წლიდან ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. აკაკი ზოიძე კვლევაში მოცემულ მონაცემებს ბოლო პერიოდში ლარის გაუფასურებით ხსნის. მართლაც ქვეყანაში ძალიან სერიოზული გამოწვევებია ბოლო 27 წლის განმავლობაში, მაგრამ სიღარიბე შემცირებულია 2013 წლის მერე მნიშვნელოვნად. ბოლო 2 წლის განმავლობაში სიღარიბის დონე, რომელიც ითვლება მოხმარებით, შედარებით გაიზარდა, როგორც დროებითი მოვლენა, რომელიც გამოწვეულია ძირითადად კურსთან შორის სხვაობით, იმის გამო, რომ მოხდა ლარის ინფლაცია. ამავე კვლევის მიხედვით გაუმჯობესებულია ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა, თუმცა მომატებულია მოსახლეობის მიერ ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები და მედიკამენტებზე წვდომა. ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც კვლევის პრეზენტაციას პირადად ესწრებოდა, ამბობს, რომ ჯანდაცვის პროგრამაზე გაზრდილი დანახარჯები იმითაა გამოწვეული, რომ კერძო სადაზღვეო კომპანიების მომსახურებით უფრო მეტი ადამიანი სარგებლობს. ჯანდაცვის დანახარჯები გაზრდილი არის არა როგორც ასეთ ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, არამედ ჯიბიდან გადასახადები და მათი 80% მოდის მედიკამენტებზე. გაეროს ბავშვთა ფონდის მონაცემები არის ძალიან სავალალო და დრამატულ ცვლილებებს მოითხოვს, ასეთია ოპოზიციის პოზიცია მოცემულ მონაცემებთან დაკავშირებით. ოპოზიციაში ამბობენ, რომ გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობა პირდაპირ კავშირშია ხელისუფლების არასწორ პოლიტიკასთან. გადის სიღარიბეც გაზრდილია, რაც პირდაპირი შედეგია იმ პოლიტიკისა, რასაც ქართული ოცნება და დღევანდელი ხელისუფლება ატარებს. ისინი დღემდე ამბობენ უარს, მოიკლონ თვითონ
და მეტი ფული დატოვონ ხალხისთვის და ეს არის პირდაპირ შედეგი იმისა, რომ ძალიან უჭირს ჩვენს მოქალაქეებს გაზრდილი სიღარიბე არის ძალიან სავალალო და მოითხოვს ძალიან დრამატულ ცვლილებებს. ოცნების ხელისუფლების პირობებში საქართველოში სიღარიბე იმატა. ქვეყანაში არის უმძიმესი მდგომარეობა, გაეროს კვლევა ამას აჩვენებს და როგორადაც არ უნდა იმართლონ თავი რაღაც ეკონომიკური ზრდით და ასე შემდეგ. ფაქტია, ამ კვლევით საქართველოს უფრო ღარიბია, ვიდრე იყო გუშინ, ვიდრე იყო გუშინწინ. UNICEF-ის კვლევის მიხედვით საბავშვო ბაღების არარსებობის გამო დაახლოებით 14,000 ბავშვი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ვერ დადის. სავალდებულო განათლების საფეხურზე სკოლაში დასწრების მაჩვენებელი 97%-ია, ამის მიუხედავად 15-დან 18 წლამდე ყოველი მეხუთე ღარიბი ბავშვი აღარ იღებს განათლებას. საქართველოში UNICEF-ი მოსახლეობის კეთილდღეობის შესახებ კვლევას ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ატარებს. სროლა თბილისის ცენტრში მოსაშვილის ქუჩაზე მომხდარის როლის ადგილზე კრიმინალისტებმა ცეცხლსასროლი არაღიდან გასროლილი ტყუის 9 მასრა ამოიღეს. სროლის შედეგად არავინ დაშავებულა. ჯერჯერობით უცნობია შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით იკითხებიან თვითმხილველები. სროლა იყო ზუსტად კოტეტის სახლის წინ, აი ისეთი სროლა იყო, რომ რა ვიცი, ვიღაცას ესროდნენ, მე ისიც ესროდა და რა ვიცი, მე გაიქცნენ მანქანებით და მე ორ მხრივ სროლა იყო კი. არ დაჭრილი არავინ არ არის. სისხლი არ დავინახია და ალბათ არა. და ყველა მანქანით წავიდა და ახლა რამდენი ადამიანი? ისინი იყვნენ ან 3 ან 4, არ ვიცი და ეს ბიჭი ერთი იყო, მე მგონი მეორე ან 2. და ყველა მანქანით წავიდა შემდეგ. კი, ერთი გაიქცნენ რა ისინი, ვინც ბევრი იყვნენ და მე ესეც გაეკიდა, მაგრამ რა ვიცი, ძალიან საშინელება იყო. ვაფშე ყველა დაბლა იწვა ქუჩაში რა. ბავშვები ყართ და ზედაწვა ხალხი. ბავშვებს ვაკის პარკია ხო აქვე და რომ მიდიხარ და ანუ რა ვიცი, საშინელება იყო. სამედიცინო დახმარება პოლიტიკური ნიშნით ინგოროყვას კლინიკის ხელმძღვანელობამ ტრამატოლოგი მურთაზ მამაგეიშვილის სამსახურიდან გაათავისუფლა. მიზეზი მამაგეიშვილის ქცევა გახდა, ექიმმა უარი თქვა ნაციონალური მოძრაობის წევრის სამედიცინო მომსახურებაზე პოლიტიკური ნიშნით და კლინიკის ხელმძღვანელობამ კი ეთიკის ნორმების დარღვევის გამო სამსახურიდან გაათავისუფლა. ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკის ექიმი ტრაუმატოლოგი მურთაზ მამაგეიშვილის სამსახურიდან მას შემდეგ გაათავისუფლეს, რაც ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნინო კვიტაიშვილმა სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა და ექიმი პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციაში დაადანაშაულა. ნინო კვიტაიშვილის განმარტებით მას საავადმყოფოში ტრავმული დაზიანებების შესაბამისი რეკომენდაციები მისცეს, თუმცა ტრაუმატოლოგმა მამაგეიშვილმა სამედიცინო დახმარებაზე უარი სწორედ მისი პოლიტიკური კუთვნილების გამო უთხრა. რიგი ექიმების მხრიდან ნამდვილად იყო გაწეული ადეკვატური, ასე ვთქვათ, დახმარება და გამოკვლევები, ეს ეხება მაგალითად ეკოსკოპიას, კატის გადაღებას, თუმცა შემდგომში უკვე ტრაუმატოლოგი, რომელიც შემოვიდა და პრინციპში მე მისი პაციენტი გავხდით, ერთადერთი შეკითხვით შემოიფარგლა, ეს იყო რა მჭირდა. მე ვუთხარი, რომ მთელი სხეული მტკიოდა და სავარაუდოდ დაჟეჟილობები შეიძლება მქონოდა, ასე ვთქვათ, კლავებსა და ზურგზე, მაგრამ საერთოდაც არ მიიღო ეს მხედველობაში, დაჯდა რაღაცის შევსება დაიწყო, რის შემდეგაც მომიბრუნდა და მკითხა, შენ იქ იყავი აქციაზე, ну რაზეც მე უპასუხე, რომ მე ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და დიახ, იქ დავზიანდი და მისი პასუხი იყო, ხო და მეტის ღირსი ხარ. მომხდარ ფაქტს ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკა ოფიციალური განცხადებით გამოეხმაურა. კლინიკის დირექტორის გიორგი ინგოროყვას განმარტებით ნინო კვიტაიშვილს ყველანაირი სამედიცინო მომსახურება გაეწია. ექიმი ტრაუმატოლოგი კი სამსახურიდან მხოლოდ ეთიკური ნორმების დარღვევის გამო გაათავისუფლა. ქალბატონს ჩაუტარდა სრულყოფილი და ადეკვატური მკურნალობა კლინიკის მიმართ. რაც შეეხება კონკრეტულად ფაქტს, ეთიკურმა კომისიამ განიხილა საკითხი და კლინიკამ გამოიტანა გადაწყვეტილება აღნიშნულთან დაკავშირებით, რომ იგი განთავისუფლდეს დაკავებული თანამდებობით. ინგოროყვას კლინიკაში მომხდარ ფაქტს დღეს ჯანდაცვის მინისტრიც გამოეხმაურა. დავით სერგეენკოს განმარტებით ჯანდაცვის სამინისტროს ინგოროყვას კლინიკამ მომხდარი ფაქტის შესასწავლად წერილით უკვე მიმართა. ყველა საყურადღებო იქნებოდა, რომ პაციენტს სამედიცინო დახმარებაზე თქმოდა უარი. პირველადი მოკლევით ეს არ დადასტურდა, რომ სამედიცინო დახმარება ჩაუტარდა ამ ადამიანს, თუმცა კლინიკის ეთიკურმა საბჭომ გადაწყვიტა, რომ ამ ექიმის გარკვეული ქმედებები არ იყო შესაბამისობაში ამ კლინიკის პოლიტიკასთან, ამიტომ გენერალურმა დირექტორმა მიიღო მისი გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება და პარალელურად მომართა ჯანდაცვის სამინისტროს წერილით, რომ შეისწავლოს ეს შემთხვევა.
ნინო კვიტაიშვილმა დაზიანებები გუშინ რუსთაველის გამზირზე პოლიციასთან დაპირისპირების დროს მიიღო, რის შემდეგაც სამკურნალოდ ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკას მიმართა. ხორავას ქუჩის ტრაგედია და ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები განიხილეს დიპლომატიურ კორპუსთან არასამთავრობო ორგანიზაციების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებამ. პარტიის წევრებმა ელჩებს რუსთაველის გამზირზე გუშინ განვითარებული მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს დეპუტატ ნიკა მელიას დაკავების შესახებ, რა დროსაც პოლიციამ ნაციონალური მოძრაობის შეფასებით უფლებამოსილებას გადაამეტა. თავად საკითხი იყო ის, რაც გუშინ მოხდა, როდესაც დააკავეს ჩვენი პოლიციაბჭოს თავმჯდომარე და პარლამენტის წევრი ნიკა მელია, რაც იყო პირდაპირ დარღვევა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის და კონსტიტუციის. ჰქონდა საუბარი იმაზე, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ამ ქვეყანაში იუსტიციის სისტემა. გავაცანით ჩვენი მოთხოვნა, რომელიც ვიზიარებთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, რომ იუსტიციის მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად უნდა დადგეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლებისთვის, რომ ზუსტად იცოდნენ რა პრობლემის წინაშე დგას დღეს ქვეყანა, რაზე არის საუბარი დღეს, რას განიხილავს დღეს საზოგადოება. საზოგადოებაში მიდის საუბარი როგორც კონკრეტული საქმის გამოძიებაზე, ასევე მართლმსაჯულების სისტემაში არსებულ გამოწვევებზე. ბატონი ზაზა სარალიძის აი ამ საქმეზე, კითხვებზე, რომელიც არსებობს ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. ხორავას ქუჩაზე მოკლული მოზარდის დავით სარალიძის მამა იმ პოლიციელების სამსახურიდან გათავისუფლებას და მათ მიმართ შესაბამისი სამართლებრივი ზომების გატარებას ითხოვს, ვინც გუშინ სასამართლოს სასადილოში მომხდარ ინციდენტში მონაწილეობდნენ. მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში ზაზა სარალიძე ადვოკატთან ერთად იმყოფებოდა. რა შეფასებას მისცემს პოლიციელთა ამ ქცევას გენერალური ინსპექციას, ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. აუცილებლად გადადგავენ იმ ნაბიჯებს, რომ რეაგირება მოახდინონ ამ თემასთან დაკავშირებით და მიცენ აუცილებლად სამართლებრივი ფორმა. აბსოლუტურად გამოხატავენ მზაობას ამასთან დაკავშირებით. ყველაფერი დეტალებში აბსოლუტურად რა მოხდა, როგორ ჩავედით დარბაზში, მე როდი ჩავედი, ზვიადი როდი ჩავიდა, როდი სასამართლო დარბაზიდან გამოვიდა, ეთვალო ყურების ქვეშ რო დარჩათ პოლიციელებს, არანაირი მოსამართლე ბრძანება არ ყოფილა, უცებ მოუარად, მოუწია და თვითონ ფიში თუ ვინმე ბრძანება მისცა, რომ რატო დადის ზვიად უბრალოდ თავისუფალი, ერგეთ, ნახოთ ამას გამოძიება და აღნიშნავს ყველაფერს. ჩვენს განცხადებას უნდა მიეცეს სამართლებრივი მსვლელობა, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა ჩატარდეს მოკვლევა, ასევე გამოკითხული იქნენ ის პოლიციელები, რომლებმაც მიიღეს აღნიშნულ ფაქტში მონაწილეობა. დანაშაულში მონაწილე არ ყველა ის პირი, რომლებიც კადრებში ყველა ჩვენგანი უყურებდით. აღნიშნული კადრები გავიდა ყველა ტელევიზიის მეშვეობით, მათი ვიზუალური გარეგნობა დადასტურებული არის. თავად დაზარალებული მხარეს შეუძლია მათი ამოცნობა. გამოძიება მიცის ხორავას ქუჩაზე მოკლული დავით სარალიძის მკვლელის ვინაობა ზაზა სარალიძესაც შეეტყობინა. ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თოქ-შოუ რეაქციაში განაცხადა ნათია მეზრიშვილი, ამბობს, რომ პირველ ინსტანციაში მოსამართლემ ბრალდების პოზიცია არ გაიზიარა. შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა შეეცდება სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ გადაწყვეტილება ბრალდების მხარის სასარგებლოდ შეცვალოს. მკვლელი ვინ არის, ეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბატონ ზაზა სარალიძეს უთხრა, მაშინ როცა დააკავა ეს პირები და მაშინ როცა საქმე სასამართლოში წარმართა. ჩვენ ვთქვით გამოძიების დასასრულს, ჩვენ დავხატეთ სრული სურათი იმასთან დაკავშირებით თუ ვინ იყო მკვლელობის ჩამდენი პირი. ეს სურათი სასამართლოზე შეიცვალა. ეხლა ჩვენ ბრალდების მხარე, პროკურატურა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ სააპელაციო სასამართლოში დადგეს ის შედეგი, რომელიც უნდა დადგეს. სამწუხაროდ სასამართლომ არ გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და სამწუხაროდ გადაწყვეტილება გამოიტანა ერთ შემთხვევაში მკვლელობის და მეორე შემთხვევაში მკვლელობის ცდელობის მიმართულებით. რაც შეეხება მიმდინარე გამოძიებას, ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ზაზა სარალიძე არ ენდობა შინაგან საქმეთა სამინისტროს. გასაგებია, ეს ადამიანურად აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის, თუმცა მე მას მოვუწოდებ, რომ დობის საფუძველი ნამდვილად არსებობს, თუნდაც იმ ნაბიჯებიდან გამომდინარე, რაც ძალიან მოკლე დროში ამ საქმეზე განაჩენის გამოტანიდან შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადადგა და ერთი რამ მინდა ცალსახად თქვა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა ვმუშაობთ მოწმეებზე ზემოქმედების მიმართულებით და შედეგი უკვე ორი დაკავების სახით დავაყენეთ. მიუხედავად ამისა, თუ გამოვლინდება მკვლელობაში დამატებით სხვა პირების მონაწილეობის
ეჭვი გაჩნდება და დადასტურდება ეს მტკიცებულებებით. ამ მიმართულებითაც მუშაობთ. დამერწმუნეთ, რომ ამ საქმეზე შედეგი დადგება. ტრანსგენდერი ადამიანების საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები იუსტიციის მინისტრის გადადგომას ითხოვენ. მესამე სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თეაძულუკიანმა გადაცემა იმედის კვირის ეთერში ტრანსგენდერი ადამიანების მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადება გააკეთა. არასამთავრობოები ასევე მიმართავენ ხელისუფლებას, რომ დანიშნოს ახალი იუსტიციის მინისტრი, რომელიც მესამე სექტორის წარმომადგენლების თქმით პატივსცემს ყველა ადამიანის უფლებებს და მგრძნობიარე იქნება როგორც LGBT ადამიანების, ასევე სხვა ჩაგრული ჯგუფების პრობლემების მიმართ. თეაძულუკიანი გადადგომის მოთხოვნის შესახებ განცხადებას 7 არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხელს. ადამიანი, რომელსაც აქვს მამაკაცის ორგანოები, შეურაცხმყოფელად გრძნობ თავს, ფაქტიურად იუსტიციის მინისტრი მაიძულებს, რომ გავიკეთო სტერილიზაცია და ჯანმრთელობა შეუქმნა საფრთხე. ის არ ყოფნით, რომ ზოგადი პრობლემები გვაქვს, ეხლა უფრო გვიმატებენ, უფრო გვიმძაფრებენ და არ გვაძლევენ იმ საშუალებას, რომ საზოგადოებაში დავიმკვიდროთ თავი. ასე რომ ერთ-ერთი პრობლემა არის ქალბატონი თეაძულუკიანი, მისი მოსაზრებები. 2017 წლის 6 აპრილის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით საკმარისი არის ადამიანმა წარადგინოს ცნობა, სადაც იქნება მითითებული, რომ ის არის ტრანსგენდერი ადამიანი და ამის საფუძველზე უნდა მოხდეს მის პირადობაში სქესის აღნიშნული ჩანაწერის ცვლილება. მას არ უნდა მოეთხოვოს სტერილიზაციის ამსახველი თქვა ცნობის წარდგენა. ეს ადამიანი ავრცელებს ტრანსფობიურ განცხადებებს ყველაზე მარგინალიზებული ჯგუფის მიმართ ჩვენს ქვეყანაში. ეს ჯგუფი არის და ელის ამ მინისტრისგან მხარდაჭერას და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვისმენდეთ მისგან, როგორ აპირებს სქესის შეცვლის პროცედურის გამარტივებას იმ ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც ეს ყველაზე დიდი ბარიერია ამ ქვეყანაში, ვისმენთ პოლიტიკურ სპეკულირებას. დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური ლიდერის ფედერიკა მოგერინის განცხადებით, ევროკავშირი არ წყვეტს და არ შეწყვეტს მუშაობას საქართველოში კონფლიქტების მოგვარების მისაღწევად. ცოტა ხნის წინ მოგერინიმ საქართველოს შესახებ მოხსენებაში ისაუბრა, რომლითაც ევროპარლამენტში გამოვიდა რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის მე-10 წლისთავთან დაკავშირებით. მოგერინიმ დაგმო სირიის მიერ ბოლო ხანს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარება და ასევე დაგმო ნაბიჯები, რომლებსაც რუსეთი დგამს საქართველოს ტერიტორიაზე, მაგალითად სამხედრო კონტინგენტის გასაზრდელად. სტრასბურგში ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე მოგერინის მოხსენებას მოყვა ევროპარლამენტარების გამოსვლებიც. ფოტიკამ, რომელიც პოლონეთის საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრია, მოითხოვა სანქციების მიღება ოთხოზორიასა და დატუნაშვილის მკვლელობის გამო. 14 ივნისს ევროპარლამენტში კენჭსუყრიან რეზოლუციას ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ საქართველოში რუსეთის შეჭრის მე-10 წლისთავთან დაკავშირებით. ჩვენ ვართ ერთადერთი საერთაშორისო მისია, რომელიც მუშაობს ადგილზე. სირიის არაბულმა რესპუბლიკამ ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ის დაამყარებს დიპლომატიურ ურთიერთობებს ოკუპირებულ ტერიტორიებთან, რაც ჩვენ დავგმეთ მთელ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად. ეს არის საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა, რომელიც აღნიშნულ კონფლიქტს მხოლოდ გააღრმავებს. ჩვენ არ ვცნობთ იმ ბარიერებს, რომელსაც რუსეთი აგებს ეგრეთ წოდებულ საზღვარზე. 2008 წლის 8 აგვისტო იყო გადამწყვეტი. ეს იყო დღე, რომელმაც ჩვენ გაგვაცნობიერებინა, რომ რუსეთი აპირებდა დაერღვია იმ ქვეყნების სუვერენიტეტი, რომლებიც ადრე წარმოადგენდნენ საბჭოთა კავშირს. დღეს ირღვევა იმ ადამიანების უფლებები, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მათ არ აქვთ მშობლიურ ენაზე სწავლის უფლებაც. ჩვენ უნდა შევაქოთ ის სამშვიდობო ინიციატივა, რომელიც საქართველომ ცოტა ხნის წინ გააჟღერა. ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. 10 წელია ევროკავშირი აგრძელებს რეზოლუციების გამოცემას. ჩვენ ვერ მოვახდინეთ საკითხის მოგვარება ვერც მოლაპარაკების და ვერც სამართლებრივი გზებით. მე მოგიწოდებთ, რომ დავიწყოთ იმ ადამიანების დანახვა, რომლებიც ცხოვრობენ ამ ტერიტორიებზე. ჩვენ შეგვიძლია ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადამიანებს დავეხმაროთ ახალი საგანმანათლებლო ცენტრებით, საავადმყოფოებით. მე არაფერი მაქვს საწინააღმდეგო რეზოლუციების, მაგრამ უკეთესი იქნება თუ ვიმოქმედებთ. 2008 წელი ჯერ კიდევ სერიოზული ტრავმაა ქართული საზოგადოებისთვის. ამ წლის დასაწყისში არჩილ ტატუნაშვილის წამება და მკვლელობა იყო ის, რამაც კიდევ ერთხელ გვანახა რუსეთის პასუხისმგებლობა ყველაფერი იმაში, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მიხარია, რომ ჩვენ ყველამ ერთად შევაჩერეთ ევროპარლამენტში კრემლის რიტორიკის გავრცელება და შეთანხმებულად ვსაუბრობთ რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციაზე. ის რაც მოხდა 2008 წელს მეზობელი ქვეყნის ოკუპაცია იყო.
10 წლის შემდეგ კი რუსეთი კვლავ აგრძელებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ანექსიას. ეს ყოვლად მიუღებელია. პუტინის რუსეთს სურს ქვეყნების ისე გაკონტროლება, როგორც ამას საბჭოთა კავშირის დროს აკეთებდნენ და სწორედ ამიტომ გვაქვს ჩვენ პრობლემები საქართველოსა და უკრაინაში. საქართველოს ოკუპაცია რუსეთის მიერ გამოიწვია საქართველოს ამბიციამ გამხდარიყო ნატოს წევრი, რომელიც პირველად 10 წლის წინ ბუქარესტის სამიტზე გაჟღერდა. საქართველოს ამ ამბიციისთვის დიდი ფასი გადაიხადა, თუმცა ამ მძიმე წლების განმავლობაში საქართველოს შეძლო შესანიშნავი პროგრესის მიღწევა ევროპული ინტეგრაციის კუთხით, განსაკუთრებით საგულისხმოა ვიზა ლიბერალიზაცია და ასოცირების შეთანხმება. ეს არის საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ როგორ ვერ შეძლო რუსეთმა ქართველები დაეშორებინა საკუთარი ოცნებისგან და ასევე წარუმატებელი იქნება მისი მცდელობა უკრაინის შემთხვევაშიც. ბუქარესტის სამიტზე საქართველოს სამომავლო წევრობა შეთანხმდა 5 თვის შემდეგ კი რუსეთმა აღნიშნული გადაწყვეტილება კითხვის ნიშნის ქვეშ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციით დააყენა. ევროპელი ლიდერების დახმარებით, რომლებიც ლეხ კაჩინსკიმ გააერთიანა, რუსეთის სამომავლო გეგმებს ხელი შეეშალა. ახლა ჩვენ ვდგავართ საქართველოსთან და მხარს უჭერთ ქვეყნის евро და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ჩვენ ვეთანხმებით მოთხოვნილ სანქციებს ოთხოზორიასა და ტატუნაშვილის მკვლელობების გამო. 2008 წლის ომის დროს მე ვიყავი საქართველოში და იმ სამშვიდობო ჯგუფებში ვხვდი, რომლებიც რუსეთის ქმედებებს აღწერდნენ. მე ჩავედი გორში, თითქმის გაუდაბნოებულ ქალაქში. 2008 წლის ომი იყო გაფრთხილება ევროპისთვის, რომელიც ჩვენ არ მოგისმინეთ. სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რათა საქართველო აგრესიის შედეგებს გაუმკლავდეს. ამ დრომდე მიმდინარეობს სპეცოპერაცია საფრანგეთში. ქვეყნის პოლიციის ცნობით პარიზში ერთმა კაცმა 2 ადამიანი ტყვე დაიყვანა. არსებული ინფორმაციით მძევლებს შორის ორსული ქალიცა, როგორც პოლიციაში აცხადებენ, პირი, რომლებმაც მძევლები აიყვანა, ამბობს, რომ შეერაღებულია და ბომბი აქვს. ამ ეტაპზე პოლიცია ინციდენტს ტერაქტს არ უკავშირებს. პატიოსანი პირდაპირი და პროდუქტიული, ასე შეაფასა დონალდ ტრამპმა ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან პირველი ისტორიული შეხვედრა. სინგაპურში სამიტის მთავარი თემა ჩრდილოეთ კორეის ბირთვული განიარაღება იყო. სამიტი კუნძულ სენტოსას 5 ვარსკვლავიან სასტუმრო კაპელაში ჩატარდა. ოფიციალური შეხვედრის დაწყებამდე ორივე ქვეყნის ლიდერმა ერთმანეთს ხელი ჩამოართვა, რაც 12 წამი გაგრძელდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ მხარებმა მიღწეულ შეთანხმებაზე ისაუბრეს. პატიოსანი პირდაპირი და პროდუქტიული, ასე შეაფასა დონალდ ტრამპმა ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან პირველი ისტორიული შეხვედრა. სამიტის შედეგები შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პრესკონფერენციაზე შეაფასა. დღეს რთული პროცესი დაიწყო. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალ სიტუაციას. მშვიდობის მისაღწევად ყოველთვის საჭიროა ძალისხმევა, განსაკუთრებით კი ჩვენ შემთხვევაში. რასაც ახლა ვაკეთებთ, ბევრი წლის წინ უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ჩვენ ამას ახლა ვაკეთებთ. კიმ ჩენ ინს ძალიან კარგი შანსი აქვს თავის ხალხს კარგი მომავალი შეუქმნას. ბრძოლა ყველას შეუძლია, მაგრამ მხოლოდ მამასი ადამიანები უზრუნველყოფენ მშვიდობას. დონალდ ტრამპმა ასევე განაცხადა, რომ შეერთებული შტატები არ შეამცირებს თავის სამხედროთა რაოდენობას სამხრეთ კორეაში. ამასთანავე, ვაშინგტონი ფხენიანს 10 სანქციებს მოუხსნის, ერთადერთი პირობა, რაც ტრამპმა დადო, სეულთან ერთობლივი წვრთნების შეწყვეტაა. ჩვენ ვწყვეტ სამხედრო წვრთნებს, რაც საშუალებას მოგცემს მნიშვნელოვანი ფინანსური სახსრები დავზოგოთ. ცხადია, ეს იმ შემთხვევაში თუ კი არ დავინახავთ, რომ მოლაპარაკება სასურველი გზით მიდის. ჩვენ ამით დიდ ფულს დავზოგავთ და ამის გარდა ეს წვრთნები ძალიან პროვოკაციული მომენტია. სინგაპურმა ისტორიულ შეხვედრას უმასპინძლა. შეერთებული შტატების და ჩრდილოეთ კორეის ლიდერებმა ერთმანეთს ხელი პირველად ჩამოართვეს. სამიტის მთავარი თემა კი ჩრდილოეთ კორეის ბირთვული განიარაღება იყო. სამიტს ტურისტულ კუნძულ სენტოზაზე მდებარე 5 ვარსკვლავიანმა სასტუმრო კაპელამ უმასპინძლა. ხელის ჩამორთმევისას ტრამპმა თქვა, რომ მოლაპარაკების წარმატებით დასრულების იმედი აქვს და დარწმუნებულია, რომ ვაშინგტონს და ფხენიანს შესანიშნავი ურთიერთობა ექნებათ. კიმმა კი აღნიშნა, რომ მხარეებმა არაერთი წინაღობა გადალახეს იმისთვის, რომ ეს შეხვედრა შემდგარიყო. ამაღლებული განწყობა მაქვს. ჩვენ შესანიშნავი დისკუსია და უფიქრობ უზარმაზარი წარმატება გველის. ჩემთვის ეს დიდი პატივია. ჩვენ საუკეთესო ურთიერთობა გვექნება, ამაში ეჭვი არ მეპარება. აქამდე მოსვლა იოლი არ ყოფილა. ძველი ცრურწმენები და პრაქტიკა წინაღობებს ქმნიდნენ ამ გზაზე, მაგრამ ჩვენ ისინი გადავლახეთ და დღეს აქ ვართ.
მისალმების შემდეგ ლიდერები 50 წუთის განმავლობაში პირისპირ საუბრობდნენ, შეხვედრას მხოლოდ თარჯიმნები ესწრებოდნენ. ამის შემდეგ მოლაპარაკებას მრჩევლები და დელეგაციების წარმომადგენლები შეუერთდნენ. ამერიკული მხრიდან მოლაპარაკებაში სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო, მრჩეველი ნაციონალური უსაფრთხოების საკითხებში ჯონ ბოლტონი და თეთრი სახლის აპარატის ხელმძღვანელი ჯონ კელი ჩაერთნენ. დამკვირვებლები კი აღნიშნავენ, რომ ტრამპი და კიმი მოლოდინის საწინააღმდეგოდ დაძაბულები არ ყოფილან. მისტერ კიმ, ჩემთვის დიდი პატივია ვიყო აქ თქვენთან ერთად და მე ვიცი, რომ ჩვენს თანამშრომლობას უზარმაზარი წარმატება მოყვება. ჩვენ ერთად გადავჭრით ჩვენს დიდ პრობლემას, ჩვენს დიდ დილემას, რომლის გადაჭრაც ამ დრომდე ვერ მოხერხდა. ერთად მუშაობით ჩვენ ამაზე ვიზრუნებთ. ეს დიდი პატივია, დიდი მადლობა. წინ ცვლილებები გველის და მათზე ჩვენ ტრამპთან ერთად ვიმუშავებთ. ჩვენ დავძლიეთ ყველა შესაძლო სკეპტიციზმი ამ სამითთან დაკავშირებით და ვთვლი, რომ ეს კარგი ამბავია მსოფლიოსთვის. ჩრდილოეთ კორეა 10 წლეულებია საერთაშორისო იზოლაციაში იმყოფება, რისი მიზეზიც ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა და კიმების მმართველი დინასტიის მხრიდან ბირთვული იარაღის ქონის სურვილია. შეერთებული შტატები ფხენიანისგან განიარაღებას კატეგორიულად მოითხოვს, თუმცა საჯაროდ არ გაცხადებულა, რისი შეთავაზება შეუძლია ვაშინგტონს განიარაღების სანაცვლოდ. სამიც ყურადღებით აკვირდებოდნენ მსოფლიოში და პირველ რიგში სეულში. სამხრეთ კორეის პრეზიდენტმა კიმის და ტრამპის შეხვედრის რეპორტაჟს ტელევიზორში უყურა და განცხადებაც გააკეთა. რამე გავათენი არ მძინებია, ჩემს ხალხთან ერთად გულწრფელად მჯერა, რომ ეს წარმატებული სამიტი იქნება, რომელიც დენუკლეარიზაციის, მშვიდობის და განახლებული ურთიერთობების ახალ ერას ჩაუყრის საფუძველს. კიმთან წარმატებული მოლაპარაკება დონალდ ტრამპისთვის, რომელიც ზეგ 72 წლის ხდება, საუკეთესო საჩუქარია. დაბლოს კლავს საქართველოს 10 წლიანი პაუზის შემდეგ სარბიელმა საქართველოს სეზონის საუკეთესო ფეხბურთელი ისევ დაასახელა სარბიელის ტრადიციულ გამოკითხვაში მონაწილეობა 80-მა სპორტულმა ჟურნალისტმა მიიღო. საუკეთესოდ მოსკოვის ლოკომოტივის ფეხბურთელი საბა კვირკველია დასახელდა, სამეულში მოხვდნენ გურამ კაშია და გიორგი ჩაკვეტაძე. მადლობა მინდა პირველ რიგში გადავუხადო სარბიელს ესეთი კაი ჯილდოსთვის. რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა ყველა სპორტსმენისთვის, ყველა სფეროში, როდესაც შენი ქვეყნის გულშემატკივარი, შენი ქვეყნის ჟურნალისტები დაგასახელებენ საუკეთესო ფეხბურთელად. იშვიათად რომ დამცველებს აღიარებენ და ეს ნამდვილად დამსახურებულად მიანიჭეს სარბიელის ჟურნალისტებმა საუკეთესო ფეხბურთელებს და მე იმედი მაქვს, რომ საბა კიდევ გააგრძელებს მოღვაწეობა და უფრო დიდ ჩემპიონატში რომ უსურვებდა, უფრო დიდ ჩემპიონატში მიიღოს მონაწილეობა. წლეულ 10 წლიანი პაუზის შემდეგ ჩვენს გამოკითხვაში მონაწილეობა მიიღო 80-მა სპორტულმა ჟურნალისტმა, რაც აქამდე არ ყოფილა და მათ აბსოლუტური უმრავლესობით გაიმარჯვა საბა კვირკველიამ. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.